მოგესალმებით, დღეს 5 შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა თქვენ შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News-ზე. დღემდე ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ორთოდონტიულ პათოლოგიებზე, რა მნიშვნელობა აქვს ბრეკეტებით მკურნალობას კბილისათვის, არასწორი თანკბილისათვის და როგორ უნდა ვიმკურნალოთ. გადაცემის პირდაპირ ეთერში კლინიკა დენტალ ჰაუზის ექიმი ორთოდონტი პეტრე მანველიშვილი უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით პეტრე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ გითხრა, რას ნიშნავს ორთოდონტიული მკურნალობა კბილებისთვის? ორთოდონტიული მკურნალობა, ეს არის სუნთქვის, მეტყველების, ყლაპვის და რაც ყველაზე მთავარია, თანკბილვის გასწორებას, ანუ ანომალიის მოშორებას. ორთოდონტიული მკურნალობა არა მარტო თანკბილი, შეიძლება იყოს თითოეული კბილთა დგომის ანომალიის პრობლემის მოგვარებაც ასე. გარდა ამისა, ორთოდონტიულ პრობლემებზე როდესაც ვსაუბრობთ, რა შეიძლება იყოს ამ პრობლემების გამომწვევი და როგორ გამოიხატება ეს? ორთოდონტიული მკურნა, ანუ ორთოდონტიული პათოლოგია შეიძლება იყოს თანდაყოლილი ან შეძენილი. თანდაყოლილი, ეს არის ცოტა უფრო რთული შემთხვევა, იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტს აღენიშნება ორთოდონტიული პრობლემა და ეს არის გენეტიკური. ანუ გადმოეცა გენეტიკურად. ამ პათოლოგიის მკურნალობა ბევრად რთულია, იმიტომ რომ გენეტიკაში მაინც ძნელი ამ სიტუაციის გამოსწორება გენეტიკურად, როცა ჩაწერილია გენში ინფორმაცია ამ პაციენტის ვიზუალური მხარის შესახებ და შენ ისგინდა რომ ხელოვნურად გამოასწორო. არსებობს შეძენილი, როგორც ვთქვი. შეძენილის შემთხვევაში შეძენილი შეიძლება იყოს მრავალნაირი. ერთ-ერთი ჩამოდით, თუნდაც ჩამოვთვალოთ. ეს არის ბავშვობის, ანუ ასაკიდან როცა ბავშვი დაიბადება, თუნდაც მაწო არას არასწორი ხმარება, თუნდაც ხელოვნური კვება, თუნდაც ცხვირის სუნთქვა, რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია ორთოდონტიულ მკურნალობაში. მშობლებმა უნდა მიაქციოს შვილს ყურადღება იმისთვის. შეიძლება ტრავმისაც ასევე დაცემის შედეგად ასე შემდეგ. ასევე არის მავნე ჩვევები, რომელიც არის თითის წოვა, ენის წოვა, ნებისმიერი საგნის წოვა, რაც ბავშვებს ხშირად ახასიათებს. ეს არის ცხოვრების პერიოდში გამოწვეული დარღვევა, რისი გამოსწორებაც მერე უწევს ორთოდონტს. და ამის პასუხისმგებლობა, ასე ვთქვათ, მშობლებზე არა, თავიდანვე უნდა მიექცეს ყურადღება. გარდა იმისა, რომ ანუ ასე ვთქვათ, არ ვიცი, რამდენად კარგი ნათქვამია, დეფორმაციას იღებს ყბა და ასე შემდეგ. კიდევ რაიმე საფრთხის შემცველი ხომ არის არასწორი თანკბილვა ადამიანის ორგანიზმისათვის? რა თქმა უნდა, საფრთხის შემცველია. არასწორი თანკბილვის შედეგად, რა თქმა უნდა, ზეღანაც აღნიშნე, ირღვევა პირველ რიგში ღეჭვა, ანუ ყლაპვა. ასევე როცა საკვების ღეჭვა არის არასრულფასოვანი, ამ შემთხვევაში შესაბამისად კუჭის ფუნქციაც არასრულფასოვანია. აქედან გამომდინარე, მერე იწვევს შინაგანი ორგანოების პრობლემებსაც. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორი კვება. ღეჭვის დარღვევა ასევე შეიძლება გამოიწვიოს, ნუ პირველ რიგში რომ დისკომფორტია ესთეტიური, მაგაზე აღარ ვისაუბროთ, და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სოციუმში ბავშვის განვითარებას იმისთვის, რომ ურთიერთობა ჰქონდეს ახლობლებთან, თავის თანატოლებთან და ასევე აქედან გამომდინარე შეიძლება გამოიწვიოს ფსიქოლოგიური პრობლემაც, არა მარტო შინაგანი ორგანოების პრობლემაც. ანუ თვით შეფასების დაკნინება ან ჩაკეტილობა და ასე შემდეგ. რაც ძალიან ხშირია. ერთ-ერთი თუ არა ერთადერთი ამ არასწორი თანკბილის მკურნალობის გზა არის ეგრეთ წოდებული ბრეკეტებით მკურნალობა, ხო? აი ამაზე რო ვისაუბრეთ უკვე, როგორ უნდა იმკურნალოთ და რომელი ასაკიდან არის ყველაზე ასე ვთქვათ მიზანშეწონილი უკვე ბრეკეტებით მკურნალობა? კი ბატონო, მინდა გითხრათ, რომ არა მარტო ბრეკეტით მკურნალობა საჭირო იმისთვის, რომ თანკბილო გამოვასწოროთ. ყველაზე მნიშვნელოვანია მკურნალობა დავიწყოთ პატარა ასაკიდან, ასე ვთქვათ 3-დან 5 წლამდე. მაშინ როცა ჯერ კიდევ არ არის ამოსული ან ამოსულას იწყებს სარძევე კბილები. სამწუხაროდ ჩვენთან ამ ეტაპზე მოდიან პაციენტები, რომლებიც უკვე ამოსული, რომლებსაც უკვე მუდმივი კბილები აქვთ ამოჭრილი. ამ შემთხვევაში დაგვიანებული არ არის ხშირ შემთხვევაში, მაგრამ აი ხშირ შემთხვევაში იმაზე უკეთესად შეიძლება პათოლოგიის გამოსწორება პატარა ასაკში, ვიდრე
ჩვენ უკვე დასრულ ასაკში, ანუ მუდმივი კბილების ამოჭრის ასაკში მოვიდნენ. თქვენ მკითხეთ, რომელი ასაკიდან, ხო? დიახ, რომელი ასაკიდან არის ყველაზე მეტი? ბრეკეტ სისტემით მკურნალობა შესაძლებელია დავიწყოთ 10-12 წლის ასაკიდან, მაშინ როცა მუდმივი კბილები ამოიჭრება. დიახ. და თუ გინდათ, ანუ თქვენ ახსენეთ, რომ ბრეკეტების გარეშეც არის შესაძლებელი მკურნალობა, ვიდრე უკვე კბილები ამოვა, აი ამ დროს რა უნდა გააკეთონ მშობლებმა, როგორ უნდა მოიქცნენ? რა თქმა უნდა, არის ბრეკეტ სისტემის გარეშეც, ერთადერთი არ არის ბრეკეტ სისტემა იმისთვის, რომ მკურნალოთ პათოლოგიურ თანკბილას. არსებობს ფირფიტა, რომელიც შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ სარძევე თანკბილის ასაკში. არსებობს ასევე დამხმარე საშუალებები, ბრეკეტის დამხმარე საშუალებები, რომლებიც არამარტო თანკბილის გამოსწორება მნიშვნელოვანია, ასწორებს ჩონჩხოვან ანომალიას. ანუ მარტო კბილების არასწორი დგომა არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის ორთოდონტიული პრობლემა გამოსწორებული, ხო? იმ შემთხვევაში, თუ პაციენტს აქვს ქვედა ყბის, თქვათ, მოგრძელებული ფორმა, ზედა ყბა აქვს ჩავარდნილი, ასე შემდეგ, ჩვენ შეგვიძლია პათოლოგიის გამოსწორება სხვადასხვა დამხმარე აპარატებით. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი წეღანაც აღნიშნე, ამ პათოლოგიის გამოსწორება შეგვიძლია ჩვენ პატარა ასაკში, სანამ ჩონჩხოვანი სისტემა არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული. პაციენტი როცა მოდის უკვე 10-12 წლის ასაკში, ხო, აი მაგის მერე ძალიან ძნელია, კი გაასწორებ კბილებს, მაგრამ ჩონჩხოვანი პრობლემების გამოსწორება ძალიან რთულია. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ პატარა ასაკში არის უფრო, ასე ვთქვათ, კარგი და მარტივიც ამ პრობლემის გამოსწორება, თუმცა თქვენი პაციენტების უმრავლესობა მოგმართავენ მაშინ, როდესაც უკვე ალბათ ბრეკეტები სჭირდება და უშუალოდ ბრეკეტებზე რო ვისაუბროთ. რა სახის ბრეკეტები არსებობს, როგორ, ასე ვთქვათ, როგორ მკურნალობთ უკვე ბრეკეტებით, აი ეს ამ პროცესის შესახებ რომ მოგუყვეთ? კი ბატონო, ჩვენთან ძირითადად საქართველოში შემიძლია თქვა, რომ ძირითადად ვიყენებთ როტი სისტემა, ქვია ასე ვთქვათ, ბრეკეტს. არსებობს კიდევ თვითლიგირებადი ბრეკეტი, არსებობს კიდევ ლინგვალური ბრეკეტი. ესე რომ ვთქვათ, როტი სისტემა არის საკმაოდ ძველი, დიდი ხნის გამოცდილი სისტემა, საკმაოდ კარგად მუშაობს. მაგრამ როგორც გითხარით, არსებობს თანამედროვე საშუალებები, კიდევ და კიდევ იხვეწება ეს მეთოდიკა მკურნალობის, რომის საშუალებითაც შეგვიძლია პათოლოგიის მკურნალობა. აი როტის ლინგვალური ბრეკეტი წეღანაც ვახსენე, ეს არის ბრეკეტი, რომელიც ყენდება პირშიგნიდან, ანუ კბილების შიდა მხრიდან, ენის მხრიდან. ამ შემთხვევაში ბრეკეტი არ ჩანს. ამას აქვს თავისი როგორც დადებითი მხარე, ასევე უარყოფითი მხარე. როტის სისტემის, ანუ ჯოლობრივი სისტემის უპირატესობა ის არის, რასაც ჩვენ ვიყენებთ, ის რომ ერთადერთი უარყოფითი ჩვენებას ვიტყვი ჯერ, რომ ეს არის ვიზუალური მხარე, ერთადერთი დისკომფორტი პაციენტის ის არის, რომ ბრეკეტი უკეთია. და შესაძლოა მეტყოლებამზეც. ხო, შესაძლოა მეტყოლებამზეც, იმიტომ რომ ვიდრე მიეჩვენა თუნდაც. კი, ლინგვალურ ბრეკეტის შემთხვევაში მეტყოლება უფრო არასრულფასოვანია, მაგრამ ეს მიჩვევადია. დაყენებიდან დაახლოებით 2-3 კვირაში პაციენტი უკვე აბსოლუტურად გამართულად საუბრობს. იმიტომ რომ პირისპირ გადაეწყობა შესაბამის სიტუაციას. რომელი უფრო ეფექტურია და რომელი უფრო, ასე ვთქვათ, მალე შედეგის მომტანი, რომელი უფროა? უფრო შედეგის მომტანი არის როტის სისტემა, რომელიც გითხარით ახლა, რომელსაც ვიყენებთ. მაგრამ იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ ძველი, როგორც გითხარით, დახვეწილი სისტემა და გამოცდილი, ლინგვალური ბრეკეტითაც შეგვიძლია ვუმკურნალოთ ანომალიებს, მაგრამ ისეთი ანომალიების მკურნალობა არ არის შესაძლებელი, ვთქვათ, როგორც როტის სისტემა შეუძლია იგივე გააკეთოს. კი ბატონო, რაც შეეხება მკურნალობის პროცესს, რამდენ ხანს გრძელდება ეს? თვითონ კბილებზეა დამოკიდებული თუ როგორ ხდება? რა თქმა უნდა, ეს არის ინდივიდუალური. დამოკიდებულია სიმძიმეზე პათოლოგიის, დამოკიდებულია პაციენტის ასაკზე, დამოკიდებულია ინდივიდუალურ ორგანიზმზე, რა თქმა უნდა, ამაზეც და ასევე, რა თქმა უნდა, კბილების დგომაზე. დაახლოებით საშუალოდ მე ჩემ პაციენტებსაც ვეუბნები, რომ ეს არის საშუალოდ წელიწად ნახევარი. მაგრამ შეიძლება უფრო ადრეც მორჩეს მკურნალობა და შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ცოტა უფრო გვიანაც.
წელიწად ნახევარი ბრეკეტების გაკეთებიდან მოხსნამდე არის თუ პერიოდულად აუცილებლად უნდა იაროს ექიმთან და შემოწმება უნდა მოხდეს ესეთი პროცედურები თუ ხდება? ან კუნალობა ზოგადად ხდება ეს ბრეკეტის დაყენებიდან მოხსნამდე ითვლება წელიწად ნახევარი, მაგრამ ნებისმიერი ბრეკეტის კუნალობას აქვს თავისი პროცედურები. ეს არის ჩემ პაციენტებს ყველა მიცის რომ უნდა იაროს ჩემთან თვეში ერთხელ და შესაბამისად მე იქ რაღაც პროცედურებს ვატარებ, გადავდივარ შემდეგ ეტაპზე. და წელიწად ნახევარში უკვე ის შედეგია, რაც უნდა რომ მიიღოს პაციენტმა. საშუალოდ. ის იმ შემთხვევაში, თუ პაციენტი საკმაოდ, ესე ვთქვათ, მოგყვება ბოლომდე შენს გვერდით დგას, ანუ ესმის, რასაც ეუბნები და აკეთებს იმას, რასაც ეუბნები, ამ შემთხვევაში ბევრად ადრე ხდება მკურნალობის დამთავრება. კი ბატონო, და რაც მთავარია და დარწმუნებულია ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს აინტერესებს, მათ განსაკუთრებით მათ ვისაც ახლაც ატარებს ბრეკეტებს, როგორ უნდა მოუარონ, ასე ვთქვათ, ჰიგიენა როგორ უნდა დაიცვან, აი ეს წესები რომ უთხრათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს? ხო, ეს საკმაოდ რთული საკითხია პაციენტებთან და როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და აუცილებელი ალბათ, ხო? კურნალობა ძალიან მნიშვნელოვანია ბრეკეტით. პირველ რიგში, იმიტომ რომ ბრეკეტი ხელს უწყობს საკვების, ესე ვთქვათ, დარჩენას პირიზღოში. თავისი მახვილი კიდეები აქვს. ამიტომ ჰიგიენის ამ კილების გამოხეხვის დროს არ ხდება სრულფასოვნად ამ საკვების მოშორება, რის შედეგადაც ძალიან ხშირად ხდება ღრძილების ანთება. იმ შემთხვევაში, თუ პაციენტი არასრულფასოვნად იხეხავს. ამიტომ მე ჩემ ყველა პაციენტს რა თქმა უნდა ვარიგებ დეტალურად, როგორ უნდა მოიქცეს. ეს არის საკმაოდ ყურადღებით ყველა სასურველია, ყველა ყველა ჭამის შემდეგ გამოიხეხოს პირისხრულ ყურადღებით, რა თქმა უნდა, ისე არა როგორც ჩვეულებრივად. სარკის წინ პირველ რიგში და ჯაგრისის გამოხეხვის შემდეგ აქვს თავისი სპეციფიკა, რა თქმა უნდა, ეხა განახებით აქ რომ კონდეს ჩემი მულაჟი. ჯაგრისით გამოხეხვის შემდეგ აუცილებელია პატარა ჯაგრულებია, ესეთი ბრეკეტი სპეციალური, რომლის საშუალებითაც დარჩენილ საკვებს კიდევ უფრო დეტალურად ბრეკეტებს იხეხავს და ეს უნდა იყოს სისტემატიური, რა ესე ვთქვათ. კი ბატონო, რა შეიძლება საკვების მიღებას რა უნდა გაითვალისწინონ, როგორი საკვები უნდა მიიღონ იმისათვის რომ არ დააზიანონ ბრეკეტი, ან თუნდაც ისე უკბილის? კი ბატონო, ძალიან ხშირად ხდება ბრეკეტის ატკეჩვა, ანუ მოძრობა, ესე ვთქვათ. ეს გამოწვეულია პირველ რიგში იქიდან, რომ ბრეკეტი უბრალოდ მიმაგრებულია ვესტიბულურ ზედაპირზე. და მეორე იქიდან არის გამომდინარე, რომ ბრეკეტს ვუკეთებთ ისეთ ასაკის ბავშვებს, რომლებსაც ცოტა ძნელია რაღაცა აუგრძალო. უნდა რომ რაღაცა ისეთი შეჭამოს, რაც აგრძარული აქვს ამ შემთხვევაში. კვებას რაც შეეხება, კვებამ კითხეთ, ხო? დიახ, კვება როგორ უნდა იყოს? არ ეკრძალებათ არაფრის ჭამა, თითქმის ყველაფერი შეუძლიათ მიირთვან. უბრალოდ ყველაფერი უნდა დაჭრა და ისე. ასევე არ უნდა მოგკიჩონ არაფერი, უნდა მოტეხონ ხელი და ისე უნდა შეჭამა. ცოტა დაბრაწულ კიდეებიანი საკვებსაც უნდა მოერიდო. მაგარი რაღაცა. ანუ ჩემი ნებისმიერი საკვები შეუძლიათ მიირთვან. კი ბატონო. ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულისკენ მიდის, დრო იწურება და მე ბოლო კითხვას დაგისვამთ. თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ გითხრათ, რამდენად ასე ვთქვათ, დიდია ორთოდონტულ პათოლოგიათა რიცხვი და დავუშვათ ეს და წლების მიხედვით იზრდება, მცირდება და ძირითადად რა ასაკის ადამიანები გაკითხავენ? ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, ხა ჩვენ შეხება გვაქვს ადამიანებთან, რომლებსაც აქვთ თანკბილის პრობლემა და ამიტომ მოდიან ჩვენთან. ასევე არ მარტო თანკბილის პრობლემა, ჩვენ კლინიკაში ყველაფერს ვაკეთებთ, ყველა პროცედურა უტარდება პაციენტს. აქედან გამომდინარე, ნამდვილად ძალიან ხშირია ეს დაავადება და ძალიან ბევრს ჭირდება ორთოდონტიული მკურნალობა. იმიტომ რომ აი ჯანმრთელი ღიმილი, რასაც ქვია, ხო, აი ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანისთვის ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერ სიტუაციაში, იმიტომ რომ სადაც გინდა წავიდეს და სადაც არ უნდა მოხვდეს, ასე ვთქვათ, სოციუმში ძალიან მნიშვნელოვანია დამოკიდებულება ხალხთან. დიახ. აქედან გამომდინარე, ძალიან მიხარია, რომ დღესდღეობით საკმაოდ დიდი ყურადღება ექცევა ორთოდონტიულ მკურნალობას. განსაკუთრებით ჩვენთან ჩემი პაციენტებიდან გამომდინარე გეტყვით, რომ
ჩვენთან მოდიან დაახლოებით სკოლის ასაკის პერიოდი და პერიოდის ბავშვები. ძალიან ამ ბოლოს განსაკუთრებით წამოვიდა ტენდენცია პატარა ბავშვების მკურნალობა, რასაც ეღან ვისაუბრეთ ფიქრით მკურნალობაზე და ძალიან მიხარია. და მინდა კიდევ ერთხელ გითხრა ყველას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის მკურნალობა ფირფიტით. იმ შემთხვევაშიც ძალიან ხშირად ხდება მხოლოდ და მხოლოდ ფირფიტით მკურნალობის დამთავრება და აღარ მიყვანა ბრეკეტ სისტემამდე. დიახ. ამიტომ ყველას ურჩევდი, რომ პატარა ასაკში მკურნალოს თავის შვილს, ვიდრე ბრეკეტ სისტემამდე მიიყვანს. კი ბატონო. და ბოლოს ფასები რა ჯდება და რა ღირს ასე ვთქვათ საშუალოდ ბრეკეტებით მკურნალობა? რამდენად ასე ვთქვათ ხელმისაწვდომია იმისათვის, რომ იმკურნალო? ბრეკეტ სისტემით მკურნალობა, თვითონ ბრეკეტის დაყენება ღირს ჩვენ კლინიკაში, ჩვენი კლინიკიდან გამომდინარე გეტყვით ფასებს. დიახ. 900 ლარი, მაგრამ გვაქვს რა თქმა უნდა ეს. ამაში შედის ეს წელიწადნახევრიანი სრული მკურნალობა. აა, ვიზიტი, თითოეული ვიზიტი ღირს 20 ლარი, ყოველთვიურად უნდა იაროს ჩვენთან პაციენტმა. კი ბატონო. მაგრამ არსებობს განვადება, როგორც ბანკთან, ასევე შიდა განვადება. ჩვენ ხელს უწყობთ პაციენტებს იმისთვის, რომ ეს ნახატიანად და ყოველთვიურად გადაიხადოს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისათვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენს მსმენელმაც და მაყურებელმაც მიიღო საინტერესო რჩევები ბრეკეტებთან და ორთოდონტიულ მკურნალობასთან დაკავშირებით. მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ დღეს ორთოდონტიულ პათოლოგიებზე ვსაუბრობდით და ჩვენს კითხვებს ექიმმა, ორთოდონტმა პეტრე მანველიშვილმა უპასუხა, რომელიც კლინიკა დენტალ ჰაუზის ექიმია. მე დაგემშვიდობები და ამშვიდობებით ჩვენს სტუმარს და ჩვენ მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ახალი თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის. კარგი გიყიდით.